2011 წლის 14 აპრილს საქართველოს პრეზიდენტი საზღვისპირა რეგიონებში სახელმწიფო ენის გაძლიერებული სწავლების ინიციატივით გამოვიდა. შესაბამისი დავალების მიხედვით 2012 წლიდან ყველა არაქართულენოვან სკოლაში საგნების 30% სწავლების პროცესი ქართულ ენაზე უნდა წარმართულიყო. პროგრამა დღემდე გრძელდება, თუმცა არა შეიცვალა მისი ამოქმედებიდან დღემდე, რამდენად უწყობს ის ხელს ეთნიკური არაქართულ მაცხოვრებლებს თავისი ინფორმაციის მიღებას, რამდენად ადვილებს სასწავლო პროცესში მათ მაქსიმალურად მონაწილეობას, ზოგადად როგორია ეთნიკური სომეხი და აზერბაიჯანელი მოსახლეობის განწყობა ქართული ენის სწავლებისადმი. ამ და სხვა საკითხების შესახებ ჩვენ Skype სტუმრებთან, პროგრამის მონაწილეებთან, თორნიკე ჭელიძესთან და ხატია მეკოკიშვილთან გამოგწევთ საუბარს. ჩვენი პირველი სტუმარია თორნიკე ჭელიძე, რომელიც როგორც ვიცით 2011-2012 წლებში იმყოფებოდა სამცხე-ჯავახეთში ქართული ენის სწავლების პროგრამით. თორნიკე, მოგესალმებით. გამარჯობა. ისმის ჩემი. თორნიკე, საინტერესოა თქვენი შეფასება ამ პროგრამასთან დაკავშირებით, რადგან მაშინ, როდესაც ამოქმედდა 2011 წელს, ეს იყო ძალიან დადებითი ინიციატივა, მოსახლეობა მას ასე შეაფასა და თქვენ იყავით, მე მგონი, ერთ-ერთი პირველი, ვინც ამ პროგრამაში ჩაერთო. შესაბამისად, საინტერესოა, რა კონკრეტულ აქტივობებს შეიცავდა და რა ნაბიჯებს ითვალისწინებდა ეს პროგრამა. დიახ, 2011 წელს დაიწყო პროექტი. მე არ ვიყავი პირველი მონაწილე, ერთ-ერთი პირველი მონაწილე. ჩემამდე ერთი სემესტრით ადრე იქ უამრავი ახალგაზრდა წავიდა მასწავლებლად. პროექტის დადებითი მხარე პირველ წლებში და ის იყო, რომ ზოგადად ადგილობრივ თემში საერთოდ ქართველი ადამიანის თითქმის იშვიათობა იყო, ეთნიკურად ქართველი. და თუნდაც ჯავახეთის მაგალითზე საუბრობთ ახლა ჩვენ, ახალქალაქის რაიონში, თვითონ ქალაქ ახალქალაქში, ნინოწმინდაში, გარდა სახელმწიფო დაწესებულებების შენობებისა, სხვაგან ქართულ წარწერასაც იშვიათად თუ შევხვდებოდით. ამიტომ პროექტს თავიდან არ ქონია რაღაც იმის პრეტენზია, რომ იქ წარგზავნილ მასწავლებლებს, ვინმესთვის ატაკი შანიძის წიგნებით ესწავლებინა ქართული გრამატიკა, პირველი მთავარი გრძელვადიანი, ასე ვთქვათ, მიზანი ალბათ კი არა და ეს ასეც იყო, რომ მომხდარიყო ამ ადამიანების ინტეგრაცია დანარჩენ საზოგადოებრივ ჯგუფებთან, ზოგადად სახელმწიფოში ინტეგრაცია, მათ დასაქმება, სახელმწიფო ენის შესწავლა საკომუნიკაციო დონეზე და ვფიქრობ, რომ ამ ძირითადმა მთავარმა მიზანმა თავისთავად ამოწურა მიზანი მიღწეულია ამ წლებში. საინტერესო თუ იყო ადგილობრივი მაცხოვრებლებისგან გამოხმაურება და ზოგადად რამდენად იყო ეს პროგრამა შედეგზე ორიენტირებული, რა შედეგი მიიღეთ თქვენი იქყოფნის პერიოდში? საინტერესო იქნება ალბათ, რა შეიცვალა თქვენი მისვლიდან წამოსვლის დღემდე. იცით როგორ არის, თუ გადავხედავთ, მე სამწუხაროდ ახლა თან არ მაქვს, ვერ მოვიძიე, დღეს ვეღარ ნახე სადღაც მაქვს სახლში, თუმცა ვერ ვიპოვე შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის მონაცემები, თუ რამდენი აბიტურიენტი, არაქართულენოვანი აბიტურიენტი აბარებს საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტებში. თუ ამ ციფრებს გადავხედავთ, დაახლოებით 2500 ეთნიკურად არაქართველი აბარებს საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტებში. დიახ, ეს რაღაც საშუალო ციფრი რა ვიყოთ, რა თქმა უნდა, ესე არის, მაგრამ თუ ჩვენ გადავხედავთ 2006, 2005, 2007 წლის აი ამ პერიოდის ასე ვთქვათ ციფრებს, ეს არცება რამდენიმე ათეულს. სომხურენოვანი სკოლებიდან დაახლოებით ალბათ 10-12 ბავშვი თუ აბარებდა და შედარებით მეტი აზერბაიჯანულენოვანი სკოლებიდან. შესაბამისად, პროექტმა ეს თავისი მიზანი, რა თქმა უნდა, შეასრულა, რომ მოხდა ამ ადამიანების ერთგვარი ინტეგრაცია, თუმცა ეს რაღაც ცოტა ფართო თემა არის, დასაქმების საკითხები ერთვება, ჯანდაცვის საკითხები, სოციალური საკითხები და ამ კუთხით საუბარი შორს წაგვიყვანს, მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ ისწავლეს თუ არა მათ ენა, რამდენად მოახდინეს ინტეგრაცია ქართულ თანატოლებთან, თუნდაც სომეხმა თანატოლებმა, აზერბაიჯანულ თანატოლებთან, ამას ჩვენ ხედავთ ელემენტარული იმ სტატისტიკით, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ, ისინი უნივერსიტეტებში ერთად აბარებენ და 4+1 პროგრამაზე ერთად უწევთ სწავლა, ერთმანეთს ხშირად ხვდებიან, საუბრობენ, მეგობრობენ. მე დღემდე მაქვს ჩემს რამდენიმე ყოფილ მოსწავლესთან ურთიერთობა ჯავახეთიდანაც, ქვემო ქართლიდანაც და უყურებ, რამდენად კარგად მოახდინეს მათ ინტეგრაცია გარემოში. თორნიკე, თქვენ თქვით, რომ ენის არცოდნა იყო მართლაც მწვავე პრობლემა, მაშინ როდესაც თქვენ იქ იმყოფებოდით, რა ძირითად დისკომფორტს ქმნიდა ეს პრობლემა როგორც თქვენთვის, ასევე რა თქმა უნდა ადგილობრივი მოსახლეობისთვისაც?
იცით როგორ არის პრობლემა ჩემთვის იყო სწავლების კუთხითაც, იმიტომ რომ როცა თუნდაც ახალ მასალას ხსნის მასწავლებელი იმ კლასში, სადაც საერთო მათ საერთო ენა გააჩნიათ, ეს ბევრად ადვილია, მაგრამ როცა უკვე ბილინგურ სწავლებას ეხება საქმე, როდესაც სხვა ისეთი მოსწავლეების ჯგუფი ყავს კლასში, რომელზეც ასახსნელი ენის კუთხით შენ ვერ საუბრო, ბევრად რთულია. რთულიყო თემთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ძირითადად ადგილობრივ თემში ქართული არ იციან, ან იყო შემთხვევები, როდესაც ვიღაცებს კონკრეტულ დანიშვიათ შემთხვევებია, მაგრამ იცოდნენ ქართული, მაგრამ არ სურდათ ქართულად საუბარი. და გვიწევდა რუსულად, ნუ რაღაც ხანის ისინი გაიგებდნენ რაღაცას ქართულად, ხან მერე სომხურად ან აზერბაიჯანულად გამაგებინებდნენ და ასე შემდეგ. ეს ჩემი კუთხით, მაგრამ უფრო კომპლექსური არის, თვითონ მათ რა პრობლემები აქვთ ამ მხრივ, იმიტომ რომ არ აქვთ ცნობა ქართულ ინფორმაციებზე, ძირითადად უყურებენ რუსულ, სომხურ, ეთნიკურ აზერბაიჯანელები აზერბაიჯანულ და თურქულ ტელეარხებს. შესაბამისად ნაკლებად აქვთ ინფორმაცია. ხო, რაღაც იგრძნობოდა ამ საინტერესოა, ჩვენ თემას გავაგრძელებთ ამ კუთხ ამ მიმართულებით. ტელევიზიის გავლენა რამდენად საგრძნობი იყო შენ თბილისიდან ჩახვედი სამცხე-ჯავახეთში და საინტერესო იყო შენ როგორც შენი თვალით დანახული სამცხე-ჯავახეთში მაცხოვრებელი ადამიანების განწყობა თუნდაც სახელმწიფოებრიობაზე, აი რამდენად იყო მათი გავლენა სხვა და სხვა ტელეარხების და სხვადასხვა რუსულენოვანი ან უცხოურენოვანი ტელევიზიების გავლენაზე რო გითხრა ორი სიტყვა. გასაგებია. Ну ფაქტი არის, რომ დღეს მედია სივრცე, მედია საშუალებები ქმნიან ძალიან მეტწილად ამინს, ზოგადად ნაკლებად პოლიტიკური თეორიები უნივერსიტეტებში, რომელიც ისწავლება და სკოლის რაღაც კომპეტენცია, სასკოლო კომპეტენციები და ასე შემდეგ, მასობრივი მედია საშუალებები ავრცელებენ ძირითადად ყველაფერს, ასე ვთქვათ, იდეოლოგიებსაც და კონკრეტულ ფაქტებსაც ახალი ამბების საშუალებით. შესაბამისად ადამიანები, რომლებიც არიან ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები და კონკრეტულ შემთხვევებში ჩაკეტილი იყვნენ ასე ვთქვათ, მხოლოდ თავიანთი ეთნოსის ტელეარხებზე და რუსულენოვან ტელეარხებზე, ნაკლებ ინფორმაციას ფლობდნენ საქართველოს მიმდინარე რეალურ, მეტნაკლებად რეალურ ფაქტებზე, ნაკლებად იყვნენ ინფორმირებული, რაც ხელს უშლიდათ მათ ჩართვას სამოქალაქო ცხოვრებაში, რეინტეგრაციას, დაახლოებას ქართულ თემთან, ქართულ თანატოლებთან, ახალგაზრდებთან და ეს უკვე სკოლაშიც მე რა თქმა უნდა თავს იჩენდა, იმიტომ რომ ამას შორის ძალიან დიდი კავშირი არსებობს, ტელევიზორს უყურებენ ისინი ოჯახში, ხო, ოჯახი კიდე ძალიან განსაზღვრული ფაქტორი არის სასკოლო ცხოვრებაზე, ისევე როგორც სასკოლო ცხოვრება ოჯახში. შესაბამისად ეს მედია მდგომარეობა, რაც დღეს არის ეთნიკურ უმცირესობებში, აბსოლუტურ ასახვას პოვებს სასკოლო რეალობაზე, ისევე როგორც პირიქით. ამიტომ ამხრივ თვლი, რომ რაც არის გამოსასწორებელი სიტუაცია. თორნიკე, თქვენ თქვით, რომ ის ძირითადი პრობლემა, რომლის გამოც თქვენ იყავით ჩასული სამცხე-ჯავახეთში, ნაწილობრივ მაინც აღმოიფხვრა და იყო და არის, შე რა თქმა უნდა, გაცლები დიდი პროგრესი ამ მიმართულებით, მაგრამ რა არის ის ძირითადი გამოწვევები და ის ძირითადი პრობლემები, რომლებიც დარჩა ადგილობრივ სკოლაში და რომლის შესახებაც ჩვენ ალბათ კიდევ არაერთხელ მოგვიწევს საუბარი თქვენი აზრით. დიახ. ძირითად გამოწვევად ალბათ რჩება ისევ რესურსების სიმცირე, რესურსებში გულისხმობ როგორც ადამიანურ რესურსს, ასევე ფინანსურ რესურსს, ასევე ინტელექტუალურ ყველა ტიპის რესურსს. ერთი და ორი მასწავლებელი პროექტით წარგზავნილი ვერ შეცვლის მთლიან სასკოლო რეალობას, როდესაც სკოლაში არის 200 მასწავლებელი, მათგან დიდი ნაწილი არის არამიმღებელი, შეიძლება ითქვას ნაკლებად იცის სახელმწიფო ენა, ნაკლებ ინფორმირებულია, იმიტომ რომ ნუ არ აქვს კომპეტენცია ტექნოლოგიებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. 2-3 ადამიანს მასწავლებელს, რომელიც წარგზავნილია დედაქალაქიდან და ასე შემდეგ, გაუჭირდება და უჭირს რეალობის დინამიკურად შეცვლა. დიახ, თორნიკე, რამდენად დაინტერესებულები არიან ახალგაზრდები, როგორ ფიქრობ, ამ პროგრამით, რამდენად თვლიან საჭიროებას, ხვდებიან საჭიროებას და თვლიან, რომ მნიშვნელოვანია იქ ჩასვლა და ადგილობრივი მოსახლეობისთვის ქართული ენის სწავლება? თქვენ ახალგაზრდებზე მეკითხებით, რომლებიც მასწავლებლად. დიახ, ხალისი. იცით რა, თუ შევხედავთ, რამდენი ადამიანი მიდის პროექტში, თვლი, რომ რაღაცა ამ მხრივ ამე ტრაგიკული სურათი არ გვაქვს. არიან ადამიანები, ვისაც უნდა წასვლა, იღებენ ამ გადაწყვეტილებას და მიდიან დაახლოებით
150-მდე ადამიანი ეცლება ყოველწლიურად ერთმანეთს, ყოველ სემესტრულად და ყოველწლიურად. შეგიძლიათ მასწავლებლის სახლთანაც განარკვიოთ ეს ზუსტი ციფრები. ამიტომ ამ მხრივ პრობლემა არ არის. ძირითადად მე ვფიქრობ, კარგი იქნებოდა, თუ ამ ადამიანების გარდა ან ამ ადამიანებს შეუთავსებდნენ სამუშაოს სკოლაში ახალგაზრდული მუშაკების და არა მარტო სახელმწიფო ენა შეისწავლებოდა მათგან, ასევე სკოლაში იქნებოდა პირი ადამიანი, რომელიც სამოქალაქო ჩართულობას, ტოლერანტობას და ასე შემდეგ საკითხებზე ისაუბრებდა სკოლაში. კი, ეს კი ენასთან ერთად თანხმარე ძალებია საჭირო. კი, რა თქმა უნდა, აუცილებელია, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ისწავლონ, რომ ვაშლი არის არსებითი სახელი, აუცილებელია ისწავლო, სად არის ქალაქი გორი, რატომ უნდა იყო ტოლერანტული განსხვავება. ანუ ამ ყველაფერს ჭირდება ფართოდ გასვლა. ჩვენ ქანტონი ხატია მეკოკიშვილი გვეყოლება შემდეგ სტუმრად, რომელიც ახლა ხანს მუშაობდა სამცხე-ჯავახეთში და ალბათ ახლაც მუშაობს და საინტერესო იქნება მისგანაც გავიგოთ რა ვითარება ახლა სამცხე-ჯავახეთში ამ კუთხით. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე, შენ მომიყავი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა. მადლობა. ჩვენ რამდენიმე წუთში შემოგვერთდება ხატია მეკოკიშვილი, კონსულტანტ მასწავლებელი არაქართულენოვან მასწავლებელთა პროფესიული განვითარების პროგრამაში. თორნიკე, მისაუბრა იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობა იყო სამცხე-ჯავახეთში 2011-2012 წლებში. ხატიასთან ერთად უკვე ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ რა გამოწვევების წინაშე დგას ადგილობრივი მოსახლეობა დღეს, რამდენად ჩართულია ქართული ენის სწავლების პროცესში და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს პროცესი იყოს გაცილებით უფრო წარმატებული, უფრო პროგრესული და უფრო მასშტაბური. თორნიკე მისაუბრა ასევე ტელევიზიის როლზეც და ჩვენ აუცილებლად ამ თემას დღევანდელად შემოში უფრო ცლად ტელევიზიის შესახებ ვისაუბრებთ. მანამდე ხატია გვყავს სტუმრად, ხატია მეკოკიშვილი გვყავს სტუმრად, რომელიც უკვე გვერდება სკაიპით. მოგესალმებით ხატია. ხატია მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. ხატია, ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრეთ თორნიკესთან იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა რამდენიმე წლის წინ, საინტერესოა დღეს რა სიტუაციაა, თქვენ რა რეალობის წინაშე ხართ. მეც უკვე როგორც მოგეხსენებათ, რამდენიმე წელია ჯავახეთში ვიმყოფები, კერძოდ 6 წელია უკვე და ნამდვილად აღსანიშნავია ის ფაქტორი, რომ მდგომარეობა რადიკალურად არის შეცვლილი. ყველანაირი კუთხით, როგორც სკოლაში, ასევე თემში, საზოგადოებაში, დამოკიდებულება შეცვლილია, ენის სწავლების მხრივ შეცვლილია მდგომარეობა. ჩვენი მოსწავლეები უკვე სტუდენტები არიან და მოდიან თბილისში სწავლის გასაგრძელებლად, აქამდე თუ საერთოდ არ მოდიოდნენ, ახლა უკვე სკოლიდან რამდენიმე მათგანი მოდის და ამისი მაგალითებიც არსებობს, შეგიძლიათ ნახოთ, ეს ალბათ ექნებათ ოფიციალური მონაცემები ამის შესახებ. დიახ, ხატია, როგორც ვიცით, სანამ დაიწყებოდა ეს პროგრამა, მანამდე ძირითადად ტოვებდნენ ქვეყანას და მიდიოდნენ საზღვარგარეთ იმისთვის, რომ მიიღოთ განათლება. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეუწყო პროგრამამ ხელი იმას, რომ ისინი რჩებიან აქ და აგრძელებენ ადგილობრივ უნივერსიტეტებში სწავლის გაგრძელებას? დიახ, მოგეხსენებათ, საკმაოდ დიდი როლი ითამაშა ამ პროგრამების წამოსულმა მასწავლებლებმა. ჯერ მოხალისედ ვიყავი მეც პირადად, შემდეგ შევიცვალე პროგრამა და გადავედი სხვა პროგრამაში, ახლა ვარ უკვე კონსულტანტ მასწავლებელი და საკმაოდ ხელი შეუწყო ჩამოსული მასწავლებლების ნაკადმა, რადგან მათ არ ქონდათ ინფორმაცია, არ ქონდათ მოტივაცია პირველ რიგში, რომ ესწავლათ ქართული ენა, ვერ ხედავდნენ ამის საჭიროებას. თუმცა დამოკიდებულება, როგორც აღნიშნე, შეიცვალა, ახლა სხვანაირად არის და თქვენ როგორც თქვით, მიდიოდნენ ძირითადად ერევანში სწავლის გასაგრძელებლად ადგილობრივი მოსწავლეები, თუმცა მინდა აღნიშნო, რომ იმ ინფორმაციის შემდეგ და საჭიროებების დანახვის შემდეგ მდგომარეობა შეცვლილია. თუ არც ერთი მოსწავლე არ მიდიოდა, ამჟამად არის დაუშვათ, თუ 7 მოსწავლემ დაამთავრა სკოლა, არის ანუ ძირითადად საქართველოს უნივერსიტეტებში აბარებენ ეს ახალგაზრდები, ვიდრე მანამ იყო. დიახ, დიახ, დამოკიდებულება ახსენეთ თქვენ. საინტერესოა, რამდენად იყო ეს პროცესი, ასე ვთქვათ, სასიამოვნო მოხალისეობრივი ქართული ენის სწავლის პროცესს გულისხმობ მაშინ, როდესაც თქვენ ჩახვედით 6 წლის წინ, როგორც აღნიშნეთ, და რა შეიცვალა ამ კუთხი და ამ მიმართულებით დღემდე? კი, მოგახსენებთ, პირველი, ანუ სრულიად სომხურენოვან სოფელში მოვხვდი და სკოლაში მე როდესაც ჩამოვედი და ახლაც იგივენაირად ვარ, არაფერი არ შეცვლილა ამ მხრივ და დამოკიდებულ
ულება თავიდან იყო ცოტა კი არა და შიშიც ჰქონდათ ისინი ვერ ხვდებოდნენ ამის საჭიროებას ეგონათ მე ვიყავი უფრო როგორც აგენტი გამოგზავნილი მაგრამ ისინი მალევე მიხვდნენ რომ ეს ასე არ იყო და დაინახეს ნამდვილად ჩემი სურვილი და არა მარტო ჩემი სურვილი სახელმწიფოს მხრიდან იყო ინტერესი მათ მიმართ ამის საფუძველზე მოხდა მათი ინტეგრაცია უნდა ითქვას ვერ ვიტყვი რომ მთლიანად მოხდა მათი ინტეგრაცია მაგრამ ნაწილობრივ უკვე შევძელით რომ ამ ბავშვებმა და არა მარტო ბავშვებმა თემის წარმომადგენლებმაც გამოაღწიეს ქალაქიდან, რეგიონიდან და უკვე საქართველოს დედაქალაქისკენ მოდიან მათი საჭიროებები სამებრაც დაუშვათ არა მარტო განათლებას, არამედ ეხება ეს მკურნალობა, სამედიცინო დახმარების საჭიროება. საინტერესოა ხატია ჩვენ წინა სტუმართან ვისაუბრეთ ინფორმაციის მიღების საშუალებასთან. საინტერესოა თორნიკე 2011-2012 წლებში იმყოფებოდა სამცხე-ჯავახეთში. თქვენ ეხაც იმყოფებით, საინტერესო თუ შეიცვალა ინფორმაციის მიღების წყარო, ანუ საინტერესოა ისე რუსული არხებით და რუსული ინფორმაციით იკვებება ადგილობრივი მოსახლეობა და აზერბაიჯანული და სომხური თუ ქართული არხების ყურებაც დაიწყო მოსახლეობამ. საინტერესოა ამ ხრივ რა ხდება, რა საიდან იღებენ ინფორმაციას ადგილობრივი. კი, მოგახსენებთ ამის შესახებ, საერთოდ ვაკუუმში იყვნენ, უნდა ითქვას, ანუ საერთოდ არ არსებობდა ქართული არხები, როდესაც ჩამოვედი ამ სივრცეში. მე თანდათან რაღაცა პატარა ინფორმაცია როდესაც მიმქონდა მე სკოლაში, სკოლიდან მე გადიოდა უკვე ოჯახებში, საზოგადოებაში, გაჩნდა ინტერესი და თანდათან დაიწყეს აი მაგალითად მაგთისატის ანტენებიც გამოჩნდა. ვერ ვიტყვი რომ ძალიან დიდი რაოდენობით, თუმცა მაინც გამოჩნდა. ბავშვებისგან წამოვიდა ასეთი სურვილი რომ რაღაც პატარ-პატარა მარტივი ფილმები, სერიალების ქართულად ყურების შემთხვევაში უფრო მარტივი გახდა მათთვის ენის ათვისება და მარტივი სიტყვებისა და ფრაზების მოსმენის საშუალებით, რადგან კომუნიკაციის საშუალება აქ მოიხსენებათ ნაკლებია ერთადერთი ვარ ვისთანაც აქვს. თუმცა ეს ინფორმაცია რომელიც მოგახსენეთ ეს კორნალობა შეეხება თუ სხვადასხვა მაგალითად მოქალაქეობის მიღების მსურველები გამოჩნდნენ ბევრი რომელთაც არ ქონდათ საქართველოს მოქალაქეობა. ამის საფუძველზე ძალიან ბევრი პირადად არა მარტო ადგილობრივი სოფლიდან, გვერდით სოფლიდანაც მომმართავს მე. მაგალითად იყო რამდენიმე პრეცედენტი მქონდა, როდესაც დავეხმარე და წამოვიყვანე ოპერაციის გასაკეთებლად საქართველოს დედაქალაქში. ხატია, ასევე საინტერესოა და საკმაოდ კარგი ინფორმაცია გვითხარით, რომ დაინტერესება გაიზარდა, მაგრამ საინტერესოა თქვენ რა თქონდა ადგილობრივ პედაგოგებთანაც გაქვთ შეხება, რომლებიც ქართულ ენას ასწავლიან. ძალიან ბევრი იწერება ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ საინტერესოა თუ ამაღლდა თქვენი ჩასვლის შემდეგ, იმ პედაგოგების ჩასვლის შემდეგ, რომლებიც მოხალისეებად მიდიან სხვადასხვა მხარეში, თუ ამაღლდა მათი კვალიფიკაციაც რამდენად არიან თანამშრომლობაში თქვენთან და ასე შემდეგ. ანუ რა ვითარება ზოგადად პედაგოგებს შორის, რომელიც თქვენ მან დაგხვდათ ადგილობრივი? დიახ, გეტყვით, მოგახსენებთ, ანუ ჩემი ჩათვლით სკოლაში ვართ 22 პედაგოგი. აქედან სამი მყავს ადგილობრივი ქართული ენის მასწავლებელი, მაგრამ სომხურენოვანი ოჯახიდან არიან ჩვეულებრივ, ქართველი მხოლოდ მე ვარ. თუმცა მოგეხსენებათ, რომ მათი რეგიონიდან გასვლა და არა მარტო რეგიონიდან, თვითონ სოფლიდან და ქალაქიდან გასვლაც საკმაოდ დღემდე შევიწროებულია. ისინი მაინც და მაინც ვერ გადიან და ურთიერთობა არ აქვთ სხვა ქართულენოვან ადამიანებთან, თუ ეს საჭირო არ მოითხოს ამ ეტაპზე. მაგრამ მასწავლებლების მხრიდან დადგმის საჭიროება, იმის საჭიროება, რომ ქართული ენა შეესწავლათ. ჩვენ პროგრამა გვალდებულებს კიდეც, რომ არა მარტო მასწავლებლებთან მქონდეს დამატებითი მეცადინეობა და პირადად მე გაკვეთილების შემდეგ უკვე სამი ჯგუფი გაუშვი, ეს ეტაპობრივად ხდება ენის დონის განსაზღვრის შემდეგ და უკვე შემიძლია თამამად თქვა, რომ ისეთი მასწავლებლები, ანუ გარდა სკოლისა ჩვენ შეგვიძლია თქვა, რომ მათ დაინტერესება აქვთ ისეთ პირადად თქვენთან დამატებით საათებით უნდათ რომ იმეცადინონ ქართული ენაში, ანუ ისეთ დაინტერესება. დიახ, დიახ, არის და ამის მაგალითები მაქვს, ოფიციალურად დევს მონაცემები, რომ ანუ უკვე B1 დონის ფლობის მასწავლებლებიც ყავს, რომლებმაც ქართული საერთოდ არ იცოდნენ, დაიწყეს ნულიდან და B1-ზე ავიდნენ და ქართული
ენაზე გაი არის პროფესიული უნარების ტრენინგი, მათ შეიძლება უკვე ქართულ ენაზე პროფესიული უნარების ტრენინგი გავაკეთოთ. მართლა ძალიან კარგი შედეგია, რა თქმა უნდა, მაგრამ თორნიკემ ახსენა გადაცემის პირველ ნაწილში ის, რომ ძალიან კარგი იქნება, თუ კიდევ დამატებით დაემართება იგივე სამოქალაქო განათლება და სხვა ფაქტორები, რომლებიც ამჯერად არ არის ადგილობრივ სკოლებში წარმოდგენილი. რამდენად არის ამის საშუალება, თქვა, როგორ ფიქრობთ და შანსი, რა თქმა უნდა? დიახ, მოგახსენებთ, არა მარტო მე ვფიქრობ, მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ თვითონ დირექტორმა მესაუბრა მე ამის შესახებ რამდენიმე დღის წინ, მქონდა ამაზე საუბარი, სადაც მოამზადე, რაღაც სამაგისტრო დავალებას ვამზადებ იმ საკითხში ვეხე. და მან აღნიშნა, რომ სკოლაში დავრჩი მხოლოდ ერთი მე და ყველა წინ გასულ წლებში მოხალისებით, როდესაც ორი ვართ, ხო, უკვე გადანაწილებული გვაქვს ფუნქციები და უშუალოდ ნახევარ სკოლის ნახევართან მოსწავლეების დაბალ კლასებთან მუშაობს მოხალისე მასწავლებელი, ზედა კლასებთან და მასწავლებლებთან მე და ფუნქციები რო გადანაწილებულია, უკვე ურთიერთობა და ინფორმირებულობა მეტია და უფრო ადვილია მათთვის. და თვითონ მოთხოვნა არის და არა მარტო ჩემი სურვილია. მოთხოვნა არის, რომ გამრავლდეს სკოლები ში ასეთი მასშტაბლებების ნაკადის შემოსვლა, თუნდაც ქართული ენის და გადანაწილებული იყოს დაბალ კლასებში სწავლობა, დამხმარე მასშტაბით, ხო, ამ წუთას ამჟამად. დიახ. ანუ პედაგოგების ნაკლებობა. დიახ, ნაკლებობა. კი, ჩამოსული მასშტაბლების ნაკლებობა, არ ვიცი, ძალიან ცოტანი ვართ, უნდა ითქვას უკვე სოფლებში, ხა ჩემ გარშემო სოფლებში რამდენიმე ვართ. ანუ ათვისებული არ არის სოფლები და ერთი მასშტაბი. არა, ჩვენ კონკრეტულად იმყოფებით ერთ სოფელში. საინტერესოა სხვა სოფლებში თუ არის თქვენს ირგვლივ სოფლებში, ქალაქებში თუ არის ესეთი მოთხოვნა, თქვენ ერთ კონკრეტულ დასახლებაზე საუბრობთ, საინტერესოა თუ გაქვთ ინფორმაცია სხვაგანაც თუ ესეთი მსგავსი ტიპის მოთხოვნილება ქართული ენის შესწავლის შესახებ. კი, როგორც გვერდით სოფლებიდან მაქვს და არა მარტო გვერდით სოფლებიდან, სადაც არ არიან ჩვენი პროგრამის მონაწილეები, საერთოდ არ არის არც ერთი მასწავლებელი ჩამოსული და ადგილობრივი მასწავლებელი ამდენად თავს ვერ ართმევს. თვითონ ბავშვები ხვდებიან, ჩემი სტუდენტები, რომლებიც ახლა თბილისში სწავლობენ, მე მყავს ასეთი მოსწავლე, რომელმაც მე-11 კლასი ექსტერნატ დაამთავრა წელს და გამოცდებზე გავიდა და სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტი გახდა. ამასთან ერთად სწავლობენ მოსწავლე, ცხოვრობენ მოსწავლეები, რომლებსაც მე შევხვდი და მათი სურვილიც იყო, რომ სკოლაში ჩვენ არ ყავს ისეთი მასწავლებელი, რომელთანაც გვექნება უფრო მჭიდრო ერთობა, როგორც თქვენთან ქონდა, თქვენ მოსწავლეს ასეთი გულის ტკივილი ქონდათ. კი, იმედია ისე შემოგიერთდებიან მასწავლებლობის და ინტერესი ამ პროგრამის მიმართ ისე ისეთ მაღალი იქნება, როგორც იყო ამ პროგრამის დასაწყისში. თქვენ მადლობა, რა თქმა უნდა, ჩართვისთვის. ხატია მეკოკიშვილი, კონსულტანტ მასწავლებელი ალაქართულოვანი მასწავლებელი. რომ ინტერესი გაზრდილია რა თქმა უნდა. პროგრამაში იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ინტერესი საკმაოდ გაზრდილია და დიდი მადლობა თქვენ და მეც იმედი მაქვს, რომ გაიზრდება. დიდი მადლობა, ნახვით.